თურქეთში ანტალიის ძველ მართლმადიდებლურ ეკლესიაში დგას. ერთხელში ბიბლია, მეორეში კი სანთელი უჭირავს და წირვას ატარებს. Სამშობლოდან არც თუ ისე შორს მშვიდობისთვის ლოცულობს. Სწორედ მშვიდობის გამო დაისაჯა და განიდევნა ეკლესიიდან. Უფრო ზუსტად, უკრაინაში მშვიდობისთვის ლოცვის გამო რუსეთის მართლმადიდებლურმა ეკლესიამ მეუფე იოანე კოვალი განკვეთა. 2022 წლის სექტემბერში, მაშინ როცა რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ნაწილობრივი სამხედრო მობილიზაცია გამოაცხადა, რუსეთის ეკლესიის პატრიარქმა კირილემ სასულიერო პირებს გამარჯვებისთვის ლოცვა მოსთხოვა. Მოსკოვის ერთ-ერთ ეკლესიაში ათობით მრევლის წინაშე მეუფე იოანე კოვალმა მშვიდობა პატრიარქის ბრძანებაზე მაღლა დააყენა და ლოცვაში სიტყვა გამარჯვება მშვიდობით შეცვალა. ეს ერთი სიტყვა გახდა საკმარისი იმისათვის, რომ მისთვის მღვდლის წოდება წაერთმიათ. Გამარჯვებაზე ლოცვამ პროპაგანდისტული მნიშვნელობა შეიძინა. სასულიერო პირებსა და მრევლს უნერგავენ, როგორი აზროვნება უნდა ჩამოუყალიბდეთ, რაზე უნდა იფიქრონ და როგორ უნდა დაინახონ ომი. ეს ჩემს სინდის ეწინააღმდეგებოდა, ვერ დავემორჩილებოდი. Украинаში რუსეთის ომის დაწყებიდან მალევე კანონმდებლებმა მიიღეს კანონი, რომელიც რუსული არმიის დისკრედიტაციისთვის ბრალდებით ათასობით ადამიანის დევნის საშუალებას აძლევდათ. Сасулиеро пиреби, რომლებიც მღვდლებიდან პოლიტიკურ აგენტებად და პოლიტიკურ ბრძოლაში მონაწილე პირებად იქცევიან, ისინი ცხადია წყვეტენ საღვთო მსახურებას და ექვემდებარებიან აკრძალვას. Но общий принцип понятен, то есть принципи нателия. Ту уар სიტყვით იმ ლოცვის საკითხვაზე, რომელიც დაგავალეს, მაშინ არ ხართ ერთგული. Да ту არ ხართ ერთგული, მაშინ თქვენი ადგილი რუსეთის ეკლესიაში არ არის. როდესაც უკრაინაში რუსეთმა ომი დაიწყო და ამ ომ სპეციალურ ოპერაციას ეძახდნენ, მღვდლების უმეტესობა დუმდა. სხვადასხვა რამის დაკარგვის გამო, თუმცა ერთი და იგივე შეშით. Сегодня страдает украинская православная церковь. Да сасулиеро пирების მხოლოდ მცირე ნაწილი არ შეუშინდა არც რუსულ ეკლესიას და არც რუსულ მთავრობას. Და ამ მცირე ნაწილმა 40000-ზე მეტი სასულიერო პირიდან 300-მა მოაწერა ხელი საჯარო წერილს და საჯაროდ დაუჭირეს მხარი მშვიდობას უკრაინაში. მე მთელი ჩემი სულით, მთელი ჩემი არსებით ვეწინააღმდეგები ამ ომს. Შეუძლებელი იყო ლოცვით მხარი დამეჭირა უკრაინაში რუსული ჯარების შეჭრისთვის. Вторжение российских войск в Украину. Мас შემდეგ რაც რუსეთის ეკლესიამ ის განკვეთა მეუფე იოანე კოვალმა კონსტანტინოპოლის მსოფლიო პატრიარქს ბართლომეს მიმართა. Ივნისში კონსტანტინოპოლის საპატრიარქომ განაცხადა, რომ მეუფე კოვალი დაისაჯა უკრაინაში საომარი მოქმედებებისადმი მისი პოზიციის გამო. Русетис датовება მეუფე იოანე ბურდინსაც სურდა. Мас შემდეგ რაც მან უკრაინაში რუსული ომის წინააღმდეგ ეკლესიაში იქადაგა, ადგილობრივმა სასამართლომ ის დააჯარიმა რუსული არმიის დისკრედიტაციის ბრალდებით. Позиция, как бы, которую я изложил на сайте, которую я изложил. Чеми позиция, რომელიც ჯერ ვებგვერდზე, შემდეგ ეკლესიაში და ამის მერე უკვე სასამართლო პროცესის დროს დავაფიქსირე, იყო ჩემი რელიგიური მრწამსის გამოხატულება. Чемთვის ყველა ადამიანი, ჩემი ძმა და ნებისმიერი ომი, ნებისმიერი სამხედრო კონფლიქტი ძმათამკვლელია. Любая война, любой военный конфликт, так или иначе, он становится братоубийственным. Მეუფე იოანე ახლაც რუსეთშია. მას ეკლესიაში მსახურება აუკრძალეს, თუმცა გამოსავალი მოძებნა და ქადაგებებს მისი Telegram არხის მეშვეობით უზიარებს მკითხველებს. Мреус, რომელიც დაბნეულია რუსეთის საპატრიარქოს მიერ უკრაინაში ომისა და სისხლის ღვრის მხარდაჭერის გამო. Репортажის ორი გმირის მსგავსად მეუფე იაკოვ ვორონცოვსაც რუსული არმიის დისკრედიტაციაში დასდეს ბრალი. ახლა ყაზახეთშია და ამბობს, რომ თავდაპირველად როცა ომი დაიწყო, ეგონა ეკლესია კონფლიქტში შუამავლის როლს ითამაშებდა, თუმცა რუსეთის ეკლესია ასე არ მოიქცა. То, что они хотели, чтобы я ушёл, собственно, нет. Мат უნდოდათ, რომ წავსულიყავი, საბოლოოდ მიაღწიეს კიდეც მიზანს. მაგრამ მე არ მითქვამს ჩემს წოდებაზე უარი. Убралот გადავწყვიტე, რომ ამ ვითარებაში ომის მხარდამჭერთა შორის ვერ ვიდგებოდი. რუსეთის პატრიარქის გავლენა ქვეყნის საზღვრებს ცდება და მისი ბრძანებები ვრცელდება საზღვარგარეთ მსახურ მღვდლებსაც. Магалитат 2022 წლის თებერვალში კირილემ სამი თვით მსახურება უკრძალა მადრიდში მართლმადიდებლური ეკლესიაში.
Белоруссии смухтел меупе Андрей Корточникс. Меупем умистат скебис пирвеливе дгидан саджарот дагмо русетис омида мудмиват лоцулобдам шидобиствис Украинаши. Пикроб, чуен валде булни варт, вилла баракот симартли небис мир пасад. Тум царат кмаунда верма уцодеб, чем зцмебс, ром лебиц русе чиарьян, администрациулиан сисхли самартли сартхискош даак энон тави. Русетис Эклесиис нарратив симеурепс Вахтан Крипшице. Русули Эклесиис прессамсахорис армомадгенели да амбопс ром. Кордочникем шидобазе лоцвит мрелшори сицулвилис гахвивебиствис дайсача. Ам логикит, тум шидобазе лоцвит, сицулвили хуйвдеба, машин саинтересуа русетис мхридан камарджуебазе лоцва, садми игуан самкоеганас.